შემდეგს რას ვაკეთებთ? შემდეგს რას ვაკეთებთ, ჩემო მარლინ და ეს საზამთრო ძალიან ისე არის უპატივცემულოდ მზეზე და უფ რა კაი საზამთრო იქნება. სხვათა შორის ისეთი ტკაპუნა არის, ხო იცი? რა ჩემი არჩეულია ძმაო, რას ლაპარაკობ? მოდი ისროლე. გასროლა! Fire in the hole. არ შეგვცხვა? აი, სირცხვილის გრძნობა არ განიცადე? ესე უმოწყალოდ შეიძლება საკვების განადგურება? იცი რა დავინახე? რა? ეს საზამთროს ნაჭრები აი აქ ჩემ წინ როგორ დაეცა. მართლა? ხო. პირში ხო არ ჩაგივარდე? არა ჯერ. <laughs> მაგრამ მე მგონი არის პერსპექტივა გავსიჯოთ. სად არის ბიჭო საზამთრო? უა! <laughs> რა მაგარი ეფექტი იყო. ბიჭო, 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 აუ რა ძალიან ლამაზი კადრი არის. ეს საღებავიც კაი იყო.